მოგესალმებით. საქართველოში პირველი სამედიცინო არხის ტელეკომპანია პულსის ეთერში წარმოგიდგენთ პედიატრიული ფაკულტეტის მორიგ ლექციას. დღევანდელი ლექცია მიეძღვნება მოზარდთა პრობლემატიკას. პირველ რიგში, ვინ არიან მოზარდები? მოზარდები ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის განმარტებით, მოზარდი ეს არის ადამიანი სიცოცხლის მეორე დეკადაში, ანუ 10-დან 20 წლამდე. მოზარდებში ჩვენ გამოვყოფთ სამ პერიოდს. ესენი არიან უმცროსი მოზარდები 10-დან 14-15 წლამდე, მეორე ძირითადი ასაკი, ეს არის მოზარდობის საშუალო პერიოდი 14-15 წლიდან 18 წლამდე და მეორე უფროსი მოზარდები 18-დან 20 წლამდე. საინტერესოა აღნიშნოთ, რომ იგივე ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის განმარტებით ბავშვი ეს გახლავთ პიროვნება დაბადებიდან 18 წლამდე, ესე იგი ატყობთ ხო, გადაფარვას აქვს ადგილი. ხოლო არის კიდევ მეორე ჯგუფი, რომელსაც ახალგაზრდებს ვეძახით, ესენი არიან 14 წლიდან 24 წლამდე. რატომ არის ეს მნიშვნელოვანი? იმიტომ რომ მოზარდობის პერიოდი განსაკუთრებული არის იმ თვალსაზრისით, რომ ამ პერიოდში, ახალგაზრდობის პერიოდში, თავდება საბოლოო ჩამოყალიბება პიროვნების. რას გულისხმობ? ეს იქნება ფიზიკური განვითარება, სიმაღლე, როგორც წესი 18 წლის ასაკში თავდება, იშვიათად 20 წლამდე იზრდება და ძალზე იშვიათად 24 წლამდე სიმაღლე. შემდეგ ფიზიკური განვითარება, შემდეგ ეს გახლავთ ემოციური, ინტელექტუალური განვითარება. ხშირად ვეუბნები ხოლმე სტუდენტებს, ნუ სტუდენტები მოგეხსენებათ 20, 21, 23 წლის ამყავს და რაც ხართ ჭკვიანები, რაც გაქვთ ჭკუა, მეტი არ მოგემატებათ. მე ახალი ცოდნა გექნებათ რაღაცა, მაგრამ თვითონ ჭკუა, გონებრივი შესაძლებლობები ამაზე მეტი არ გექნებათ. და შემდეგ ორიენტაცია, ყოველგვარი ორიენტაცია საბოლოოდ ყალიბდება, მთავრდება, დამთავრებული არის 18 წლამდე და მე ხაზი მინდა გაუსვა კულტურულ კოდს. ეცეთ რა შეასაქმე, რას ნიშნავს კულტურული კოდი, როგორ გვესმის ჩვენის? ეს გახლავს ის მახასიათებლები, რომელიც ქნის ჩვენ აი ამ კულტურის, ამ ცივილიზაციის, ასე ვთქვათ, მატარებელს. ესე იგი, ქართველი ქართველად, რუსი რუსად, სომეხი სომხად, გერმანელი გერმანელად, ასე შემდეგ. აი დაახლოებით 18, 19, 20 წლისათვის ხდება საბოლოო ჩამოყალიბება კულტურული კოდის. ახლა რაც შეეხება წმინდა სამედიცინო ასპექტებს, მოგეხსენებათ, მედიცინა, ექიმები პირველ რიგში კონტაქტი გვაქვს ვისთან? ავადმყოფებთან. საბედნიეროდ პედიატრიაში ჩვენ კონტაქტი გვაქვს არამარტო ავადმყოფებთან, თუმცა მოზდილთა ექიმებსაც იგივეში უნდა იყოს, იგივე მდგომარეობა უნდა იყოს, მაგრამ სამწუხაროდ მოზდილი იშვიათად მიდის ექიმთან, თუ მართლად აი მე არ დაემართა. და პედიატრიაში კი უფრო ხშირია ეგრეთ წოდებული ჯანსაღი ბავშვის ვიზიტი. მაგრამ ყველა ასაკში ჩვენ უნდა მოველოდოთ სხვადასხვა დაავადებას. ეხლა ყველა დაავადება შეიძლება დაემართოს ადამიანს, მაგრამ ზოგიერთი დაავადება უფრო ხშირია ერთ ასაკში, მეორე, მესამე. აი მოზარდობის პერიოდში 10-დან 20 წლამდე და 10-დან 14-დან 24 წლამდე ჩვენ გვაქვს ადმინდა, ასე ვთქვათ, ასეთ ცუდ თემაზე ვილაპარაკოთ, ცუდ, მაგრამ სამედიცინო თემა, სიკვდილიანობის განსაკუთრებული მიზეზები არის. რა არის ძირითადი მიზეზები სიკვდილიანობის? თუ სხვადასხვა ასაკში ჩვენ გვაქვს ეს სხვადასხვა დაავადებები, მაგალითად მოზრდილებში ეს გახლავთ არტერიული წნევის მომატება, ეს არის სისჩაქცევა, ეს არის გულის ძაღლთა დაავადებები, დიაბეტი, ეს გახლავთ სიმსივნე და ასე შემდეგ. მოზარდი ჯვარისწერია ყველა მოზარდს, სამწუხაროდ ძირითადად იღუპება იმ მიზეზის გამო, რომელთა სრული, ასე ვთქვა, თავიდან აცილება შეიძლება. ეს გახლავთ ავადია, აი საგზაო ავადიები და აქაც ხშირად მოზარდია დამნაშავე, იმიტომ რისკული ქცევით ხასიათდება. მე თქვენ ხართ ჩემი ბატონი, ეს გახლავთ მკვლელობა, ზედმეტი აგრესიულობის გამო, თვითმკვლელობა, ეს უკვე დეპრესიის გამო. შემდეგ ეს გახლავთ ნარკოტიკი.
ნარკოტიკი და ბოლოს ყველა ოჯახში მშვიდობა იყოს, უნდა იცოდეთ, რომ ყველა ოსულობა სიკვდილობის გარკვეულ რისკს მოიცავს. ეს ნიშნავს სიკვდილი ფეხმძიმე ქალისა უშუალოდ ფეხმძიმობის პერიოდში, მშობიარობის დროს და მშობიარობიდან 42 დღის შემდეგ. და რა ხდება იცით, რომ ყველგან არის, ოღონდ ეს რისკი განსხვავებული არის. აი, უმდიდრეს ქვეყნებში, სადაც მედიცინაც მაღალ დონეზეა და ყველაფერი, ეს რისკი არის 20,000-დან 30,000-დან 1. მინიმალურია. Da ძალიან ხარებ ქვეყნებში, აი მაგალითად ეკვატორიულ აფრიკაში არის 400-დან 1. ხომ წარმოგდგენიათ როგორი უთანასწორობაა. მაგრამ თუნდაც იმ დიდად ქვეყნებში თუ 14 წლის გოგონა დაოსულდა, სიკვდილის რისკი 10-ჯერ უფრო მატულობს. გასაგებია ხო ეს რატომ? იმიტომ რომ ბოლომდე მომწიფებული არ არის. სწორედ ამიტომ ვაერთიანებ ჩვენ ახალგაზრდობის ასაკს, უფროსი ბავშვობის ასაკს, მოზარდობის ასაკს, რომ ძირითადი დაავადებები ეს არის. მინდა გითხრათ ბატონებო, რომ მთელ მსოფლიოში ბუმი არის მოზარდების მიმართ. რატომ? იმიტომ რომ ეს გახლავთ ერთადერთი ასაკობრივი პერიოდი, რომელშიაც სიკვდილობა არ მცირდება, ადამიანს პირიქით ზოგჯერ მატულობს კიდევაც. დაავადებიანობაც ასევე დაავადებიანობაზე რამდენიმე წუთის შემდეგ გეტყვით. ესე იგი, ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამ არის და მე აქცენტ ყურადღებას, იმიტომ რომ საბოლოოდ პიროვნება ყალიბდება ამ ასაკში. კარგი ჩვევაც და ცუდი ჩვევაც ამ ასაკის ხვედრი არის. ამ ასაკში რასაც შეიძლება იმ ჩვევას, მე ცხოვრება გაგრძელდება. არ შემიძლია თქვა, რომ ჩვენ საქართველოში გარკვეული მიღწევები გვაქვს ამ თვალსაზრისით. ყოფილ საბჭოთა კავშირში პირველებმა, ამ სიტყვის სრული პასუხისგებლობით გეუბნებით ამას, რომ პირველებმა ჩვენთან თბილისის სახელმწიფო სამედიცინო ინსტიტუტში, უნივერსიტეტში გაიხსნა ბავშთა და მოზარდთა მედიცინის კათედრა. ეს რას ნიშნავს? რომ ჩვენთან დაიწყო სწორედ სწავლება, მოზარდთა მედიცინის კლინიკური ასპექტების სწავლება. გარდა ამისა, მივიღეთ ჩვენ მონაწილეობა მოზარდთა მედიცინის პროგრამის ჩამოყალიბებაში, რომელიც ევროპული პროგრამა არის და ევროპის სხვადასხვა ქვეყნიდან წარმოადგენელი და აღმოსავლეთ ევროპიდან თქვენი მონამორჩილი. გესმით, აი ამისთან ამბები და სპეციალური გამოკვლევაც ჩატარდა მოზარდებში. 10,000 მოზარდი გამოვიკვლიეთ. თუ რა სიხშირეა სხვადასხვა დაავადების, რა აწუხებთ მოზარდებს, პირდაპირ ვიტყვით, ყველაზე მეტად აწუხებთ მოზარდებს მომავლის შიში, რომ აი სულ იმასე ფიქრობენ, რამდენად ასე ვთქვათ გაუძლებენ ცხოვრების გამოცდას. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. აი ქრონიკული სტრესის ქვეშ არიან მოზარდები, იმიტომ არ არიან დაწუნებულნი, რომ ყველაფერი მომავალში ის ექნებათ, როგორც მათ უნდათ. და მინდა გითხრათ, რომ ეს მარტო ჩვენს ქვეყანაში კი არ არის, პრაქტიკულად ყველგან იცით, მოზარდი საოცარი ასაკი არის. თან დამოუკიდებლობა უნდა, ადამიანის აღჯერა მისთვის მთავარი ავტორიტეტი ტოლის აზრი არის და ამავე დროს ძალიან ეშინი ამ დამოუკიდებლობის და სულ შიშობს, ვაი თუ გადადგას რამე საბედისწერო ნაბიჯი და ისე არ, ასე ვთქვათ, განავითაროს თავის ცხოვრება, ისეთ საფუძველი არ შეუქმნას, რომელიც იმდენად, ასე ვთქვათ, უკეთესი არ იქნება და გამარჯვების მომტანი ნაკლებად იქნება. ახლა რაც შეეხება დაავადებებს, მოზარდთა დაავადებები სამ ჯგუფად იყოფა. ერთი ჯგუფია დაავადებების, რომელთაც ძირი ჩვილობაში აქვს, ადრეულ ასაკში, 10 წლამდე ასაკში. ესენი გახლავთ სხვადასხვა ასფიქსია, მძიმე ანემია, წონაში მძიმე დაქვეითება. რატომ ლაპარაკობ ამას? იმიტომ ამ დაავადების არსებობის შემთხვევაში 10 წლამდე მაინც კი არ გამოვლინდება ეს არაფერში, მაგრამ 10 წლის შემდეგ ექნება სწავლის სიძნელეები. და ყველაზე მეტად რაც გვაწუხებს ჩვენ მოზარდების თვალსაზრისით, ჩვენ გვინდა რომ მოზარდი იყოს გამარჯვებული, ჩვენ გვინდა რომ მოზარდი იყოს გონიერი, ჩვენ გვინდა რომ მოზარდი იყოს გახარებული. და ხომ წარმოგდგენიათ, როდესაც ჩვილობაში სიძნელეები იყო, მაშინ ამან შეიძლება იჩინოს თავი მოზარდობის პერიოდში. მეორე ამბავი არის მთელი რიგი ქრონიკული დაავადებები, აი მაგალითად რევმატიზმი, ბრონქული ასთმა და ასე შემდეგ. ახლა როდესაც ბავშვია, 10 წლამდე ასაკის ბავშვი, 12 წლამდე ასაკის ბავშვი, მაინც მეტნაკლებად უჯერებს მშობლებს და დაავადება მეტნაკლებად, ასე ვთქვათ, კონტროლირდება. კონტროლია.
კონტროლს აქვს ადგილი, მაგრამ მოზარდობის ასაკში ცით მოზარდს არ შეედა რომ იგი ავათარს. არ შეედა, არ ხვებს რეჟიმს, აღებულობს წამალს და ამის გამო ვითარდება გამწოვება ამ დაავადების. ეს ერთი ჯგუფია დაავადებების. მეორე ჯგუფი დაავადებების, ეს გახლავთ ის დაავადებები, რომელიც იწყება მოზარდობაში, დაავადებები და მავნეჩვევები, მაგრამ რომლის სამედიცინო გამოვლინება ცოტა შემდგომში იქნება. ეს გახლავთ ჭარბი წონა, სიმსუქნე, მოგეხსენებათ როგორი რისკ ფაქტორია უამრავი დაავადების თვალსაზრისით და მე თამბაქო. თამბაქოს მოწევას რომ დაიწყებს, იმ პერიოდში მოზარდობაში ერთია, რომ სპორტში მიღწევები ნაკლები ექნება, მაგრამ შემდგომში თუ ეს ჩვევა დარჩება ჩვევად, მოგეხსენებათ აქეთ სიმსივნე, გული, ფილტვის სიმსივნე, კუჭის დაავადება და რა ვიცი, თუნდაც ერექტილური დარღვევები, ტროფიკული წყლები და ასე შემდეგ. ეს მეორე ჯგუფია დაავადებების, რომელიც იწყება მოზარდობის ასაკში, მაგრამ საბოლოოდ, ასე ვთქვათ, გაიფუჩქნება ჭყალებში, დიდებში. და არის უშუალოდ მოზარდების დაავადება. ზოგიერთი და მდგომარეობა, ზოგიერთი მეტნაკლებად კეთილთვისებიანია, აკნე, მუწუკები რომ აქვთ შუბზე, ტანზე, არასასიამოვნოა, ცხადია, ახლა განსაკუთრებით გოგონები ძალიან განიცდიან ამას და სწორიც არის, მაგრამ ეს წარმავალიაც. არის შემდგომი აგრესია. აგრესია აი ძალიან აი ჩხუბზე არის და ისა მინდა გითხრათ რომ მცირედ აგრესია ეს ნორმაც კი არის გესმით ეხლა ზედმეტი არ უნდა იყოს აგრესია და აგრესიის ასე ვთქვათ მოთოკვის ერთ-ერთი საშუალება ეს გახლავთ სპორტი და ფიზიკური დატვირთვა მე სპორტის მიმართ ჩემი შეხედულება მაქვს მაგრამ თელ მსოფლიოში ყველგან სპორტს დიდ ყურადღებას აქცევენ რატომ იმიტომ რომ როდესაც კაცი სპორტს ეწევა ჯერ ერთი სუბლიმაცია ხდება ზედმეტი აგრესიის მე საოცარი გზნობა კოლექტივიზმის ამიტომაც ცით ახლა თუ ვასკლაობაძე არ არის ლაპარაკი, სასურველია რომ აი გუნდური სპორტი რომ არის, ძალიან მიყვარს მე რაგბის სუფთა, ექიმური თვალსაზრისით. იმიტომ რომ რაგბიზე რომ წავა ახალგაზრდა რომ ივლის რაგბიზე, მთელი ცხოვრების განმავლობაში მას ეყოლება 15 მეგობარი. ხუთე გუნდში 15 კაცი არის და მეტი შეიძლება იყოს, მაგრამ მოთამაშე 15 არის. და შემდგომი ამბავი, ეს გახლავთ, როგორ გითხრათ, იცით, გარკვეული ენდოკრინული პროფილის გაუმჯობესება. განსაკუთრებით ყმაწვილების ბიჭების თვალსაზრისით, გასაგონად მინდა ვთქვა, რომ თუ გინდათ, რომ კაცურად მაგრები იყოთ და ღონივრები იყოთ, სპორტს უნდა ეწეოდეთ, რატომ? იმიტომ სპორტი ჩვენ ყველას გვაქვს, როგორც მამაკაცის სასქესო ჰორმონები, ასევე დედაკაცის სასქესო ჰორმონები და ამიტომაც ოღონდ კონცენტრაცია განსხვავებულია, ცხადია ბავშვებს მეტი აქვს მამაკაცის ანდროგენები და ქალებს ესტროგენები და სპორტს რომ ეწევა ყმაწვილი, მასში ბიჭი მეგულისხმობ ანდროგენების კონცენტრაცია მოიმატებს და უფრო ასე ვთქვათ მამაკაცური იქნება. გოგონებში ზედმეტი სპორტის, ანუ დასაკვირველია სპორტი საჭიროა გოგონებისათვის და განსაკუთრებით მოზარდებში, იმიტომ რომ გულ სიზარდა სისტემის გავარჯიშება არის, მშობიარობისათვის საჭირო კუნთების გავარჯიშება არის და მეტი უნდა იმოძრაოს, რომ ძვლებში ჩალაგებული იყოს კალციუმის საკმარისი რაოდენობით. მაგრამ ზედმეტი სპორტი გოგონებისათვის ეს იწვევს მენსტრუაციის დარღვევებს და რეპროდუქციული სფეროს გარკვეულ დარღვევებს. გასაგებია ხომ? შემდეგი არის დეპრესია, დეპრესია კი საშინელი რამ არის. დეპრესია აისბერგს აგავს, რომლის მწვერვალოზე თვითმკვლელობები არის. სამწუხაროდ აქვს ადგილი ყველა საზოგადოებაში და ჩვენთან და ქვემოთ კი სხვადასხვა დარღვევები. ახლა დეპრესიის მიზეზი რა არის? კი, გენეტიკურ ფაქტორებსაც აქვს მნიშვნელობა, მაგრამ თავი არის, რა იცით, ყველა ადამიანს ტაში ესაჭიროება, ყველა ადამიანს კომპლიმენტი ესაჭიროება და როგორი ამბავია, იცით, 10 წლამდე ყველა ნიჭიერია, ყველა ოჯახის ცენტრია, ყველა შესანიშნავია, მასწავლებლებს აქვს შესანიშნავი გამოთქვა, ნიჭიერია, მაგრამ ზოგიერთი ცოტა ზარმაცი, ცოტა ნაკლები და 10-11 წლის შემდეგ კი ადგილი აქვს სტრატიფიკაციას, განშლებას. არიან ცენტრი კლასის ცენტრი და არიან ასე ვთქვათ მოშორები და არიან აუტსაიდერები გარდამავალი. რა ხდება, იცით,
არის მოზარდი ესეთი, რომელსაც განსაკუთრებული ნიჭი არ აქვს სწავლის. ისეთი მდიდარი მშობლების შვილი არა, რომ განსაკუთრებული ტანსაცმელი იქონიოს და სამკაულები. შემდეგ სიმღერა არ იცის, ცეკვა არ იცის, სპორტში ძლიერი არ არის, რამე ჩხირკედელობა არ ეხერხება და ხომ წანუკდგენიათ, ამასაც უნდა ტაში და არავინ უკრავს ტარს და ამ დროს ადგილი აქვს დეპრესიას და ეს დეპრესია გამოვლინდება ან კომპენსატორულ აგრესიაში ეჩხუბებ ყოლავს, ან ასოციალურ ქცევებში. მე ხშირად ვამბობ, იცით, გამომწვევად რომ დადის გოგონა და ნახევრად ჩიშველი და ასე შემდეგ, ეს ძახილი არის გაყურადღება მომაქციეთ. Da biçepshits igive adis rom daiqeps 12 წლის ბიჭი 13 papirosis moçevas da mitumetes shkhami da ragatsa eses unda uchvenos qelas rom martalia igi es sportshi ara azlieri em ambavshi ara stavlashi simghelashi magram samagiero taqqalebshi qatsuri adis da amasaketes amitomats amat amtvasasisit pirveli amotsana masstavleblis da mshoblis upovnot aspadesi sadats is akhalgas da mis satanado tars miigebs da გაიხარებს ამ თვალსაზრისით. შემდეგი ეს გახლავთ რა, ესე ძალიან მნიშვნელოვანია და შესაძლოა ეს არის უფრო დიდი ქვეყნების დაავადება, ანორექსია და ბულიმია. ეს ყველა მე მხოლოდ რასაც ვაპარაკობ, ეს არის მხოლოდ შესავალი მოზარდთა მედიცინასა და მოზარდთა ფიზიოლოგიაში. იმიტომ თითოეულ ამ დაავადებას ცალკე ისჭირდება, ხომ იცი, ცალკე ლექცია გაშლა მისი, მაგრამ ერთი გახლავთ ბულიმია, როდესაც ნერვიულობის გამო ჭამენ და მეორე არის ანორექსია, როდესაც აჭამენ და აი კანი და ძვალე, ხომ მე ძვალე და ტყავი რომ მიტყვია, მხოლოდ ეს არიან და მე მყავდა რამოდენიმე ამატყოფი რომ 18 წლის გოგონა მაგალითად 25 კილოს რომ მიწონის საშინელება და ძალიან სახიფათოც არის. შემდეგი ეს გახლავთ იუვენილური ჰიპერტენსია, როდესაც არტერიული წნევა აქვს მომატებული მოსაც. შემდეგ ეს გახლავთ გასტროენტეროლოგიური დაავადებები, მოსადი არასწორად იკვებება, ამიტომაც უამრავ მოსაც აქვს ესა თუ ის გასტროენტეროლოგიური დაავადება, პირველ რიგში გასტრიტი და მეორე რიგში შეკრულობა. შემდეგ მენსტრუალური ციკლის დარღვევები. ეს ზოგიერთი ამას ფიზიოლოგიასთან მოსაზღვრე მდგომარეობას უწოდებს, იმიტომ დასაწყისში თლა დაწყობილი არ იქნება ციკლი, მაგრამ თუ ეს გაგრძელდა აუწყობლობა ეს უკვე პათოლოგია არის. მე ეს იქნება ენდოკრინოლოგიური დარღვევები და მე მოგიწოდებ ყველას რომ შევამოწმოთ საქართველოში სამწუხაროდ ძალიან ხშირია იოდის დეფიციტი და შესაბამისად ფარისებრი ჭირკვის პათოლოგია. ზოგჯერ ის აუტოიმუნური ხასიათის არის. სიმსუქნე კიდევ მეტაბოლური სინდრომი. წინათ ეს იყო უფროსი ადამიანების დაავადება, ეს გახლავთ სიმსუქნე, ეს გახლავთ არტერიული წნევის მომატება და ეს გახლავთ აი წინა დიაბეტური მდგომარეობა. ახლა საშუალო ასაკის ბავშვები, ეს გულისხმობ 14, 15, 16 წლის ბავშვებში და ძალიან გთხოვთ მიაქციეთ ყურადღება სიმსუქნეს. თემ სოფლიოში ეს გახლავთ აი ნომერ პირველი პრობლემა მოზარდებში. და რა ხდება, იცით, თუ მოზარდი მსუქანე არის, მერე პრინციპში იგი ვერასოდეს ვერ გახდება ნორმალური წონის, თუ არა ოპერაცია და თუ არა საშიშელი დიეტები და აი ასეთი მიდგომები. ეხლა მოზარდები ხასიათდებიან, აი კიდე ფსიქოლოგიური მახასიათებლად, მოზარდებს ერთის ხრივ რეზილიენსი ქვია ამას, რომ დაავიწყდებათ ხოლმე, ყოველგვარი უბედურება, სტრესი და რაღაცა დაავიწყდებათ ხოლმე მოზარდებს, ეს კარგია. ამავე დროს მოზარდებს ახასიათებთ რისკული ქცევა. თავისთავად რისკული ქცევა აბა მოზარდმა თუ არ იდისკა, ვინ უნდა იდისკოს, მაგრამ ნამეტანიც არ ვადგა, იმიტომ რომ რისკული ქცევის შედეგად შესაძლებელია ტრავმას ჰქონდეს ადგილი და ისეთი დაავადებებს, რომელსაც უკვე აღარაფერი ვერ ეშველება. არასწორი კვება მოზარდების, არასაკმარისი ფიზიკური დატვირთვა და რაც თავადია, მავნე ჩვევები, თამბაქო, ალკოჰოლი და შხამი, ნარკოტიკი. როგორ არის სიცით, რა გავაკეთოთ ამის საწინააღმდეგო? ძნელი სათქმელია. პირველ რიგში ისევ და ისევ მასწავლებელი თავისთავად, იმიტომ მასწავლებელმა უნდა ასპადესი უპოვნოს, უნდა დაეხმაროს მშობელს, აი როგორ გადაწყვიტოს პრობლემები, სად ნახოს ასე ვთქვათ საუკეთესო გამოსაჩენი მიმართულება და მშობელი კი ყურადღება და ერთს გირჩევთ პატივცემულო მშობლებო, იყავით თქვენი შვილების მეგობრები.
ეცეთ. Ну гоният რომ ფულს მისცემ ზოგიერთ არ შეუძლია, მაგრამ ვისაც შეუძლია ფულს მისცემს და ფიქრობს რომ ამით პასუხისგებლობა ასე ვთქვათ შესრულებულია ის და მეტი არაფერი არ უნდა. იყავით მეგობრები, ელაპარაკეთ, რჩევა მიეცით, გამოკითხეთ, დააწუხებს ისა და ეხლა 100%-იანად დასაკვირია ეს არუშველის, მაგრამ ძალიან ძალიან ეფექტური არის მთელი ამ ასე ვთქვათ გვერდითი გამოვლინებების თავიდან აცდენის მისნით. Და მე კიდევ ერთი ამბავი, მაგალითი. თუ мама ყოველ დღე ასე ვთქვათ საშინლად მოიწამლება ხოლმე, არ მინდა ხომ იცი ჩვენ მაიც ღვინის წარმოებელი ქვეყანა ვართ და რაღაც გარკვეული დიდი გვაქვს აი ღვინის მიმართ, კარგი ღვინო ყველას გვიყვარს ისა, მაგრამ თუ ცუდ მაგალითს აძლევს мама, ან იგივე თამბაქოთი, ან ადაზომიერი ჭამით და ასე შემდეგ, დიდი ალბათობაა რომ მოსაცაც იგივე დაემართება. ერთი ჯგუფია კიდო დაავადებების, რომელთაც ჩვენ სკოლის მედიცინას ეძახით. სკოლასთან დაკავშირებულ დაავადებებს. ძირითადად ცხადია მოზარდობის პერიოდში გვაქვს. ეს არის ხერხემლის პათოლოგია. მოზარდებში ეს ნორმა არის, რომ მისდება ძვლები ჯერ კიდევ ად არის გამაგრებული და მოხრეცილი არის რაღაცა სკოლიოზი შეიძლება გამიდა, მით უმეტეს თუ დაკოლილი ბრტყელტეთფიანობა არის და ამიტომაც უნდა მიექცეს სამას ყურადღება პატარაობიდანვე, სადღაც 3-4 წლის ასაკიდან ბრტყელტეთფიანობა არ იყოს, მე ეს უკვე სხვა გამოვლინებები იქნება, მე ცუდად ცხედან, ასე გვერდულად ცხედან და სკოლიოზი მოგეხსენება, ჯეგულ ფილტვი ცუდად იმუშავებს და მე ლამაზიც არ არის. შემდეგ ეს გახლავთ მობილური ტელეფონი და ინტერნეტომანი. ერთხელ მე ლექცია მაქვს საკითხული ინტერნეტის ზეგავლენა ბავშვის ჯანმრთელობაში და მოზარდებში სულ არიქა ტელეფონი, ინტერნეტი და ასე შემდეგ. სმენის გაფუჭება, იმიტომ აი ეს ყუსასმენები რომ აქვთ, აი სმენა. მე ერთი ამბავიც არის, იცით, სკოლაში ბულინგი. ბულინგი რა არის, იცით, ათვალის წუნება, შემდეგ აი ამოჩენება, დაცინვა, მე უკვე ახალ ლაპარაკობ გალახვა და ასე შემდეგ. ზოგჯერ მასალების ხვევადაც აქვს ამას ადგილი, ხომ იცით, ზედმეტი დაცინვა და ასე შემდეგ და ყოველთვის ვეუბნები ახალგაზრდებს, ვეუბნები სტუდენტებს და ყველას, კი? უფროსმა და მასალებელმა შეიძლება გაგაკრიტიკოს, თუმცა კრიტიკით აცეთ საქმე ასწორდება, ყველას ზე ჯო ყველა შობია დადებითი უკვე კავშირი. ესე კარგად რომ მოიქცევა, უნდა შეაქო მაქსიმალურად და ისიც გამოასწორებს. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი სულ უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ არ ჩავარდეს დეპრესიაში. დეპრესია, ვებძით ჩვენ დეპრესიას. მე ეს გახლავთ სწავლის სიძნელეები, როგორც გითხარით მე თქვენ. მე უცნაური ამბავი არის, იცით, აი თითქოს და უბრალოდ ამ არის, მაგრამ აი ინტელექტუალური განვითარება. ინტელექტუალური განვითარება ზოგჯერ ვისმე, მაგრამ ჩემს ქვეყანაში კი არა ყველგან. აი კამათი რომ მიდის, ხაცო ადამიანებო, კამათი არის ეს ხალხო. ერთზე კითხებიან, მეორეს პასუხობ. ან რადიოში ან შოუ ტოკშოუები რომ არის, ერთმანეთს არ უსმენენ, ერთი ალთას მეორე ბალთას. სულ ვამბობ რომ ალბათ სკოლაში ამათ ლოგიკას არ ასწავლენ და არც ასწავლენ. წინათ გიმნაზიებში ასწავლიდნენ ლოგიკას და ერთხელ იყო სტალინის წინაშე ვიღაცამ მოხსენება წაიკითხა და სტალინს გაუკვირდა და კი მაგრამ სკოლაში ლოგიკას არ გასწავლიდნენ, ნო იმ წელსვე დაიწყეს ლოგიკის სწავლება, მე თავი დაანებეს არცერთ თავრობას, არცერთ ქვეყანაში არ უნდა რომ მოსახლეობა ძალიან ლოგიკური იყოს, მაგრამ აი ეს დებატების ნიჭი, უნარი, გადაწყვეტილების მიღება, ერთი არის იცით, აი სკოლის და მოზარდობის პერიოდის ერთ-ერთი ძირითადი სამიზნე არის, რომ აითვისოს, გაითავისოს ასეთი უნარი, როგორც რომელსაც ჩვენ ვეძახით, პრობლემის გადაწყვეტისა და გადაწყვეტილების მიღების. ცხოვრებაში ბატონებო, ყოველდღიურად რაღაცა გადასაწყვეტი გვაქვს, ასე მოვიქცეთ თუ ისე მოვიქცეთ. და განსაკუთრებით სკოლის ასაკში, აი სკოლის მე ვფიქრობ, რომ გარდა იმისა, რომ ინფორმაციას აძლევს, იქ მათემატიკა უნდა ასწავლოს, ქართული და სხვა საგნები, ამბობ, პირველი ორი ძირითადი საგანია. მათემატიკა და ქართული, ეს არის ბაზისი ყველა საგნის. ამასთანავე პრობლემის გადაწყვეტის უნარი, გადაწყვეტილების მიღება, რომ ინფანტილურობა არ იყოს. სამაცხინოა, მოზარდი კი არა 30 წლის კაცია, 40 წლის კაცია და გადაწყვეტილებას ვერ ხვებულობს. ან რასაც ჩაზახებენ, იმას იმეორებს. თვითონ საკუთარი აზრი, თავისი, ასე ვთქვათ, რუხი უჯრედები, ტვინის რუხი უჯრედები უნდა ამუშავოს, გადაწყვეტილება მიიღოს და რუხი უჯრედების ამუშავებას სათავე არის ასე ვთქვათ, სათავე არის სკოლა, მოზარდობის პერიოდი.
ახლა რა არის საჭირო ახლა მე ვცდილო ვაკეთებ მაგრამ როგორც ჩანს შემი ძალისხმევა არ არის საკმარისი და მოზათა ცენტრები უნდა იყოს მაგრამ ვიმედოვდებ რომ ეს იქნება მაგრამ მთავარი დამამთავრებ იმით ჩემს ლექციას რომ კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსვა რა არის ძირითადი სამისნე ან ჩემი დღევანდელი ლექციისა ეს რომ საზოგადოების კოლეგების თუნდაც მოზარდების ყურადღების მიპყრობა აი ამ პრობლემატიკისადმი. იმიტომ რომ ეს პრობლემატიკა ძალზე აქტუალურია, ძალზე მნიშვნელოვანია და მისი გადასაწყვეტად პირველ რიგში ამ პრობლემის გათავისება საჭირო. კარგად ზრუნავთ.